გავარკვიეთ, რომ ძალადობის ფაქტი გასულ წელს მოხდა. ვიდეოც მაშინ გადაიღეს, თუმცა სოციალურ ქსელში რამდენიმე დღის წინ გავრცელდა. ფაქტი აქ მოხდა, რუსთაველის გამზირზე, იმ ადგილას, სადაც ოჯახისგან შორს მყოფი ბავშვები ხშირად იკრიბებოდნენ. ჩვენი ინფორმაციით, კონფლიქტი ტელეფონის გამო დაიწყო და 13 წლის გოგოს ბულინგით და ცემით დასრულდა. ვიდეოში ჩანს, რომ საერთო ნაცნობები გაუნძრევლად განან. ტყვიას ავიდე შინია. ტყვიას ავიდე შინია. ერთ-ერთი ვითარებას ამწვავებს, მეორე კი ძალადობას იღებს. ეს იმენა 100 რა. სოციალურ ქსელში გავრცელებული ვიდეოს საფუძველზე გამოძიება უკვე დაიწყო. 13 წლის ბავშვი, რომელსაც დაზიანებები აღენიშნებოდა, დაზარალებულად ცნეს. თვითმხილველები მოწმის სახით გამოკითხეს. 16 წლის გოგო კი ძალადობისთვის პასუხისგებაში მისცეს. მე მას შევხვდი, ბრალიც წარედგინა, თუმცა მშობელი არ ესწრებოდა, ესწრებოდა სოციალური მუშაკი.